ჩვენ როდესაც დავიწყეთ თეთრი ხმაურის მოძრაობასთან ერთად ჰუმანური ნარკოპოლიტიკისთვის ბრძოლა, გააზრებული ჰქონდა, რომ ეს პროცესი ადრე თუ გვიან ძვირად დაუშვებდა კლუბებს, შემოიჭრნენ ასობით სპეცრაზმელი ჩაბნელებულ კლუბში, ავტომატებით მომარჯვებულები. ეს იყო ძალიან მძიმე წუთები კლუბისთვის, კლუბის სტუმრებისთვის. 12 მაისის საპოლიციო მოვლენები იყო ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური საპოლიციო ოპერაცია და ამ დრომდე სამწუხაროდ ერთი წლის თავზეც კი ნათელი სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხი ამ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენთვის ცნობილი არ არის. ქონდა ეს მოთხოვნა დღის ეს რიგში ნარკოპოლიტიკის სვლილების, გახდა ცხადი, რომ პროცესი რეალურად შეჩერდა და ფაქტობრივად ჩავარდა. უცბად ჩდებიან ჯგუფები, რომლებიც ამ რეფორმის საწინააღმდეგო მოსაზრებებს აჟღერებენ და იწყება ჩვენ მიერ ინიცირებული კანონპროექტის დისკრედიტაცია. პირდაპირ იერის რეფორმაზე დატყმას ახორციელებდნენ კლუბების გავლით. ჯერჯერობით ისე უცნობია ოფიციალური პასუხი, თუ რამ გამოიწვია ბოლო წლის განმავლობაში 5 ადამიანის გარდაცვალება. მედიკოსები ამ ეტაპისთვის შავბაზარზე ჩდება რაც ახალი ნივთიერება და ადამიანების გარდაცვალების ფაქტებთან გვაქვს საქმე და კლუბებზე ხდება ზეწოლა, რომ თითქოს ეს არის გავრცელების ერთადერთი წყარო ამ ქვეყანაში. არც ჯანდაცვის სამინისტრომ, არც სხვა უწყებებმა არ მიიღეს არანაირი ზომები იმისთვის, რომ ინფორმაცია მას ქონოდა თუ რა ნივთიერება არ. პასუხად ვიღებთ 12 მაისს, ანუ ისევ საპოლიციო ღონისძიებას და ამით რაღაცნაირად თავის უმოქმედობას, ესე ვთქვათ, უძებნის გამართლებას. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გამოვლინდა 8 ნარკორეალიზატორი, რომლებიც სისტემატურად ახდენდნენ კლუბებში, მათ შორის ბასიანსა და გალერიაში. საპოლიციო ოპერაციის ფარგლებში კლუბების შიგნით პოლიციას არ დაუკავებია არც ერთი ადამიანი და მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში სამართალდამცავი ორგანოები ცდილობდნენ ამ ოპერაციასთან კონტექსტში ეჩვენებინათ 8 პირის დაკავება, რომელიც მოხდა ტექნიკურად 12 მაისს, თუმცა ამ ადამიანების დაკავების ადგილი იყო სრულიად სხვა. 6 საათში მოხდა საზოგადოების მასობრივი მობილიზება და გამოვიდა ახალგაზრდობა, თქვათ, რაღაც პროტესტის გამოსახატად. ყველა სეგმენტი ამით თავდებოდა, რაღაც რევოლუციური ხდებოდა და ესეთი ეროვნული ერთობის განცდა იშვიათად ჰქონია. ძალიან სახალხო პროცესი იყო და ბევრი ორგანიზაცია, ბევრი ჯგუფი გაერთიანდა ჩვენთან. შესაბამისად აქცია და მის შინაარსს გამოვიდა ცოტა არეული იდეოლოგიების თვალსაზრისით და ასე შემდეგ და ამასაც ცოტა მიდი გამოყვა, მაგრამ მე ეს მომწონდა, იმიტომ რომ გაჩვენებდა, რომ მრავალხმიანები ვართ და საბოლოოში ყველა ვიცოთ რაღაც დიდ ცვლილებას. მე ვიდეთ იქ ჩემი თავისუფლების და ჩემი უფლებების გამო და იმ ზალადობის წინააღმდეგ, რომელსაც სახელმწიფო და სისტემა უკვე წლები ახორციელებს ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ. სახელმწიფოსთან იყო რაღაცა უკვე ცენტრულად არაზომიერი ნაბიჯი გადაგმული. მინდა რომ მენტალური რევოლუცია გაკეთებული იყოს, ხოლმე სამუდამოდ ხელისუფლებას წერტილი დაესვა, იმასაც ნახიარები ქონდა უკვე მაგამდე, რომ ძალიან ცუდი პოლიციური პოლიტიკა აქვს და პოლიტიკური გადაწყვეტილება გაფორმებული იყო იქ, რომ ხო ჩვენ დღეიდან სხვა გზით წავალთ და მათ შორის ერთ-ერთი ყოფილიყო ნარკოპოლიტიკა. თუ თვითონ ნარკოპოლიტიკა არ ნაყოფილიყო, ერთადერთი უკვე მივადექით, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღოს მთავრობის მეთაურმა, პრემიერ-მინისტრმა, მასთან იყო შინაგან საქმეთა მინისტრის. ამიტომ ეს იყო ორი ძირითადი მოთხოვნა, რომლის ირგვლივაც გაერთიანდა და მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიშით. ბოდიში აქციაზე ვიხილავთ შინაგან საქმეთა მინისტრი. გვახსოვს მისი ბოდიში, გვახსოვს მისი დაპირებები, რამაც ერთი შეხვედრით შექმნა, წარმოადგენა, რომ აქციამ გარკვეული მიზნებს მიაღწია. ის პირობა მინისტრმა, რომელიც შემდგომ რატომღაც გმირ მინისტრად იქცა ვიღაცების თვალში, სინამდვილეში მან საჯარო პირობა დაარღვია. ერთი წელი გავიდა და ამ ერთი წლის განმავლობაში ხელისუფლებას არცერთ ფორმატში, არცერთი პლატფორმის გამოყენებით არ უცდია ამ თემაზე საზოგადოებასთან კომუნიკაცია, იმ ჯგუფებთან კომუნიკაცია, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ რეფორმის თემაზე. არ ჩატარებულა არცერთი შეხვედრა ნარკოპოლიტიკის საკითხზე უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში. სადამსჯელო კანონები არის ძალიან კომფორტული ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში იმისათვის, რომ როდესაც მოუნდებათ და ვინც მოუნდებათ,
გასაჯონ. კანონპროექტი, რომელიც ნარკოპოლიტიკის პლატფორმამ შეიმუშავა და რომლის ინიცირებაც 2017 წლის ივნისში მოხდა, ვფიქრობ, არის ყველაზე უფრო ხვეწინდა კომპლექსური კანონპროექტი. აქტივისტებში, რეფორმის მხარდამჭერ ჯგუფებში ძალიან დაბალია მოლოდინი იმისა, რომ ეს პარლამენტი ამ თემის დაძვრას მოახერხებს და ჩვენ სისტემური რეფორმის გატარებას ნარკოპოლიტიკის სფეროში ამ პარლამენტის პირობებში ვნახავთ. სწორედ ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ შუალედურ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მიმართული იქნება სასჯელო ხსულების დაწესებულებებიდან იმ ხალხის გათავისუფლებაზე, რომელიც რეალურად მხოლოდ მოხმარების ან მხოლოდ პირადი დოზის ფლობის გამო იხდის სასჯელს და მე ვფიქრობ, ეს არის ის მინიმუმი, რაზეც კონსენსუსის მიღწევა ხარებს შორის უნდა მოხერხდეს. კურნალობა არის უფრო იაფი და უფრო ეფექტური მიდგომა ნარკოტიკების პრობლემის გადაჭრისთვის. ციხეში შენახვის სანაცვლოდ ჩვენ რამდენიმე ადამიანს შეგვიძლია ვიკურნალოთ. ერთი წლის მანძილზე პრაქტიკულად არაფერი არ შეცვლილა, მიუხედავად უამრავი დაპირებებისა. კანონები რჩება ზუსტად ისეთივე დრაკონული, სადამსჯელო, უსამართლო, როგორც იყო ბევრი წლის განმავლობაში. ადამიანები, ვინც მოიხმარენ ნარკოტიკს, შეიძლება მოიხმარნენ და არ არიან ჩართული კანონო ბრუნვაში, არ არიან ჩართული გასაღებაში, კვლავ იჯებიან უსამართლოდ, ძალიან კაცრად და ბევრი წლით